Temur, ჩვენ ბოლო დღეებია ვისმენთ აი ამ მოსაზრებებს სპეციალისტების რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო წინასწარ, მაგრამ რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო უშუალოდ მას შემდეგ, როდესაც უკვე მოხდა ეს საშინელი უბედურება და ტრაგედია. Როდემდე უნდა ვიყოთ აი ამ მაშველების იმედზე შიშველი ხელებით? დავიწყოთ იქიდან, რომ ეს სამსახური არის წამებზე და დროზე აგებული. Საგანგებო სიტუაციები იმიტომ ქვია და აქ არის ყველაფერზე გაცემული პასუხი. Აქ არის წამების და წუთების ამბები და ამიტომ უნდა ხდებოდეს დაგეგმარება იმნაირად, რომ ყველანაირ მიმართულებით დასავლეთ იქნება, აღმოსავლეთი იქნება, სადაც ცოცხალი ძალა და ტექნიკა მანქანებია საჭირო და ის სხვანაირად იგეგმება. Მთის სტიქიები სხვანაირად იგეგმება და აქედან გამომდინარე ეს კომპლექსურად არის ყველაფერი. Აქ ერთ რამე შეიძენ, არ შეიძენ, ამას დიდი მნიშვნელობას კი ვერ გაძლევს. Რაღაცა მომენტ შეიძლება წაგადგეს. Batun Temur, თქვენ ხართ ამ საქმის პროფესიონალი და ჩვენ მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ თუ ვინ მიცის ეს საქმე, ეს ხართ თქვენ პირველ რიგში. Რა მოხდა, აი როდესაც თქვენ უყურებდით ტელეეკრანიდან, უყურებდით რაც მოხდა. 15 საათი და 15 წუთი, ხო? Დაახლოებითი დრო, როდესაც მოხდა და ჩვენ პირდაპირ სოციალური ქსელით ხედავდით, რომ ადამიანები შეტყობინებებს ყველა ინფორმით აგზავნიდნენ, როგორც შეეძლოთ. 3 საათი დაჭირდა ვერტფრენს, რომ ჩასულიყო. Აი ეს Maximalat, cu lacuie ca națiile obstrușii am oclos, cu la misulis. Ai ramdehaș și unde copilul? Ramdehaș, tu s-o ridagi gmareba ikneboda, verprenii gmareba, ramudenime, da, gada națiile boli ikneboda, da, saulica cartolo, am saulica cartolo, cutai și rom dgare, cu agro, cu irobita, traro, da, saulica cartolo, da, paro, mohtes, nu am as dagi gmareba unde, da, zustat unde, gada zoma, kilometraj, da, gada națiile boda, sat și ele, ba, dislocația, ca te zmame, irobita tu izahi. Raunda, tutmeițu, te. Ho, anu ai strapi reagireba, misnasa, amas rom, rom, 15 წუთი და დღის შუქზე რაც თავარია, ბატონ თემო, ხო, მე დაუღამდათ ადამიანებს და მე ვარ იმ ტექნიკა გვეყოლებოდა, ღამის შუქზეც ვიმუშავებდით და პრობლემა არ იქნებოდა. Ამიტომ არის ეს თანამედროვე ტექნოლოგია, თუ არ დავეციეთ ჩვენ ამ სამსახურს და არ განავითარეთ ყოველწეს, ვერაფერს ვერ მივიღებთ. Მივიღებთ, ვიყიდით ხვალ ვეფრენებს და თუ არ მივხედეთ აღჭურვილობას და შეიარაღებას და გადამზადებას და ტრეინინგებს და იმას თუ არ ეს არის ყოველდღიური პროცესი ამ სამსახურს. Გასაგებია დიდი ფულის დახარჯვა უნდა, მაგრამ უნდა დაიხარჯოს, უნდა დავეციოთ ამ თანამედროვე ადამიანის სიცოცხლე ყველაზე ღირებულია, ხო ასე და ხელისუფლების კონსტიტუციით ეს ევალება, რომ დაიცვა საკუთარი მოქალაქე. Თუ უნდა ზრუნავდეს აუცილებლად ამის გარეშე არ გამოვა, რომ ველოდოთ რომ დღეს ვერტალიოტებს ვიყიდი და ხვალ რაღაცა გამოვაკლო და არ მივდიოთ ამ სამსახურის განვითარებას ყოველდღიურად, მაგალითად მე ესე ვაკეთებდი, ვიზდებოდი და ვიზდებოდი ყოველწლიურად, იმიტომ რომ ითხოვდა. Საქმიანობა ითხოვდა, თორე ჩვენც ვერ მარტო მეხანძრე მაშველები ყოველთვის მაგრები იქნებიან და ყოველთვის ესე იქნებიან შემართებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მეც გამომიცდია, რომ ზილები და კამაზებით მიქვრია, ხელმძღვანელი პირივიყავი 8 მანქანას რომ გამოვიძახებდი, 2 მანქანა ვერ მოდიოდა და აგრესია იმხელა ქონდა, ხანძრის ხრობა კი არა, სად გაქცეულიყავით იმას ფიქრობდით, იყო ეს პერიოდი, მაგრამ რო დადგა დრო და რო მიხვდით, რომ ესე არ იყო და საშუალებაც მიეცა სახელმწიფოს, შემოსავლები გაუჩნდა, გავაკეთეთ მთლიანად ბაზის გამოცვლა, შეიარაღებაც ევროპულზე გადავედით, ტექნიკურადაც ევროპულად მოვეწყე, ტრეინინგებზე ხან პოლონეთში მოგზავნიდით, ხან ისა და აი ეს ვითარდებოდა ყოველწლიურად აღჭურვილობითაც და რაც შეგვეძლო მაქსიმალურად ვამატებდა. ეს თუ არ მოხდა კომპლექსურად, თუ არ მოხდა ვერტფრენები რო საჭიროა, ხო ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ეხლა რამენაირად თუ მოხერხდა 1-3 ვერტფრენი მაინც მოხდა, ერთი დასავლეთში, ერთი აღმოსავლეთში და ერთი თბილისში აუცილებლად. ეს სულ მინიმუმში რეგიონებშიც აუცილებლად უნდა იყოს კონკრეტული ლოკაციები, ხო მასე არ არის? Იყოს ბაზა, უნდა იყოს საგანგებო სიტუაციები, სადაც ორ წუთში მოხდება პირადი შემადგენლობის შეკრება, ჩაჯდომა ამ ვებფრენში და დანარჩენი მე ეხლა არა ვარ დიდი ქვეყანა და დასავლეთ საქართველოს ქუთაისიდან გადაფარა თუ რაჭიდან გადაფარა დაახლოებით კილომეტრაჟებში ვებფრენისთვის ერთ და იგივე აღმოსავლეთში, ვინაიდან თან მით უმეტეს ჯერ ჩვენ მოქალაქეებზე უნდა ვფიქროდეთ, რა თქმა უნდა მე ტურისტულად აქვს განცხადებული ქვეყნის მიმართულება, ეს აუცილებელია ტურისტის ისთვის არის დაცვა.
tu dațuli ar are cuecana, am imartule, turistic erideba, mere, da, e la micis, da, se bată, nu, da, e mai interesant, storic, pat, nu te murcene, ha, am tema ze psau, brotara, imit, om romaia, ha, tu cat, heli suple, bismi, marta, nici nu smoge, bitan, raime, pormi, tu catru, ai, tu cuero droze, mogehtina, treagireba, met i adamiani, gadar cebo, da, tunca e sasia, met i adamiani, n-am dulat gadar cebo, da. Tu ar gândi drăului reagireba, da, orice întrebări, pasuhism gebloba, heli suplebis, ikneboda, naționale, mai ce strulebuli, arabinare. Magram, ai rom agar, rom agar daudget, ai give tragedii, inaședa rom agar mohtes, ai give tragedii, amit om saubrop, ce e nam ola perze. Ra arism tavari, ra cehla, mi anunit zavik, et hei, tu mi arvi ceharam de net mușeau, se scan, magram, ai zueli rom, el stuhen dros mușeau. Da, rogurunda mohtes reagireba, ai crizis sebze reagirebis moment și romel locația ziat, kilobrivi heli supleb, rogor mușaoben, chartuloba rogoria, ai ahla, pirvel rikshi, ra aris, oela zemnișnelovani, rom gag etes, imistuis rom hval, igive tragedist, inașe arah mochteta, turame catastrofa mohteba, strapa dava hmarota. Da, ce li se guzile, uțunat, mirați, mokale, tuila, ai suna gag etes. Complexul atunci. Gakete samsakuris, aiz chamuk alibeba bolonde, da mastan ertat mimulis tsinasari shetqobinebats, es aris uqolaferi kompleks, sheleba ert samsakuris gasaketebeli ari iqos, mara ak koordinatsias didi mnishnoloba aq, qelam tavis sakme unda gaaketos da unda iqos koordinatsia, erti sistemashi unda iqos, aseti martvis, chven magalita chven dros iqos krizisebis otakhi gaketa da ese erkva da ik vikribebodit kholme da analizebi ketdeboda, bevri raga ushirobis sabchoshi iqo ესეთი დავალებული უშიროების საბჭოს ჰქონდა და მე მქონდა ბევრი შეხვედრები და იქ ბევრ რაღაცას ისე ვარწმუნებდი მათ, ვინც არა პროფესიონალები იყვნენ და ბევრი შედეგი ისეთი გამოიყო ჩემმა იქ დარწმუნებამ, რომ ბევრი რაღაცები წინ წავიწიეთ, რაც არ ჰქონდა სიტყვაზე. შეიძლება ბევრი რაღაცას ვერ მოვასწრებდი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა ყოველდღურად პრაქტიკაში ხარ და ხედავ ამას და შენ თვალწინ გადის ეს ყველაფერი, მით უმეტეს ეხლა იმიტომ არ ვიძახი, ჩემ თვალწინ გაიარა და ჩემ თვალწინ ჩამოყალიბდა ეს საგანგებო სიტუაციები სამსახურის, სახანძროს ბაზაზე და ეს რო იცი, ამას შეატყობინებ, ეს ერთხელ ეტყვი, ორჯერ ეტყვი, ამას გაითვალისწინებენ აუცილებლად, აგე მივიღეთ რამოდენიმე ტრაგედია ადამიანების დაღუპვა. ეს თუ კომპლექსურად არ მოხდა ამის დაწყება ხვალიდანვე და ამის განვითარება, ჩვენ მივიღებთ, შეიძლება ღმერთმა დაგვიფაროს, არც არასოდეს არ მოხდეს, ნეტა, ნეტა ესე იყოს, მაგრამ რომ მოხდეს, შეიძლება ესეთი შედეგი იმდენად აღარ იყოს, მაგრამ მაინც ადამიანების დაღუპვის შედეგს მივიღებთ, მივიღებთ, იმიტომ და ეს წინასწარი მონიტორინგის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მე ოპერატიულ რეჟიმში იქიდან იწყება სიტუაციაზე და მე აკეთებ საგანგებო სიტუაცია რეაგირებას. იქიდან დაწყებულ საქმეს აგრძელებ საგანგებო სიტუაციების რეაგირებას და იმას თუ ეს ყველაფერი არ აქვს თავის არსენალში და ეს მიდგომები არ აქვს და წინასწარი გეგმა შემდეგ როგორ აქვს ეხლა ძნელია, ეხლა თბილისიდან რაც არ უნდა გაფრინდეს, ეხლა იგვიანებს, ეხლა რაცა 40 წუთი მაინც იგვიანებს. რა თქმა უნდა. ეს 40 წუთი უკვე ამისთანაც ეკიაში. როცა ადამიანები სიცოცხლეს ეხება. ცოტა ძნელია, აი ძნელია ეხლა ის რა შეასრულებდა, როგორ შეასრულებდა, ეს კიდე ის არის. როგორ ატყობთ ბატონ თემურ ეს ხელისუფლება? Gata, რამეს გადადგამს ნაბიჯებს. Ai ხლა მაგალითი შეგვიძლია. Tundats ai mati reakciidan gamomdinare, ras tses dgheb. Ho, nu jerme raga is movisminne ro ukve daqebulia vertfrenebis shezena. Dacăbule, escaia, ca să gândești. Ești un antichanie, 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 Tanhi Chadeba, indenat armouțios, dar agața etapidă, una dait, sconda, aes, gegma, ședgezda, am gegmis, mihedit, sasraputari, da, sa trebuie, i sa ahciurul lobat, i sa elaperi, turame, nuanse, arsevo, ehla, gzada, gza, ukurevda, arimaleba, horror, agaț, nuanse, bibeuri, amovarda, amas, unda, șeuseba, ehla, hover, da, uite, maro, meli, bibeuri, detalii, scan ședgeba, tu ai mehanzre mașul, maraknas, sabolot, rauna, knas, tu ai mehanzre mașul, rat șeuzliat, rat șeuzliat, ვერტენი არ მიეცი რომ შემთხვევის ადგილამდე მივიდეს და გამოიყვანოს ადამიანი. ვერფენი მივიდნენ, მე ხანდრემაშულები ვერ გადავიდნენ, ხო? რატო ვერ გადავიდნენ? გზა
arico chidi arico. Rasuna gada e cona. Verpreni suna gada e cona. Cai tu verpreni tu era persveri zau da. Tot schali zala droze gada suli co. Xoșeile bude. Upro strapiri a gire bași chatul ili co. Dar agața muhtari co. Iseti ro erti adamiani sori adamiani si tot schali gada ercinat. E sara vinari si ro gordar ana irat mara. Xoș e sari albatoba imitomari. E soplio practica. E ce ni magoni liki arare. An ce ni magoni liki arare. Ram. Ce ni cola persoa puznept. Sa erto globaluri. Cam uțo evident da. Sam sa cure evident. Mai sunt martivat ro halchma gaigos. Ac rasat scuia sadgure, sa gange pe situație, sa hanzo sadgure, sa gange pe situație, sadgure, rogurar, kilometraj, da copilit, si huti 6 kilometri, tu nu ai jos, alba tobaro, male mohtes, reagire, vada male mihtes, tarmușul, im stichi aici neva, hanzari, kilometri. Și au psahla, e structura, ai este structura, ai este structura, ai este bulida. Pe ori sa hem, gada sulierul. Upro kide chamaton sadgats da sadgats sadas drois manzili itseleba ro upro strapat mohtes kide is dislokatsii da da nishnebis adglas es akidan itseba damirtsunit samsakhuri ki kvia sagangebu tu es arari gatuli da amaze arari agebuli sagangebu situatsiebis samsakhuri imis azri ara ak mashin ekhla mikhval gasagebia mikhval mere Da, mi-tumet, e smașirul. Da, e mi-tumet. Da, e mi-tumet. Da, da, e cu samazera. Treidan, vedea, unda, rau, ce s-ar fi suplebat, da, mu câte boli, rat, cum am unda, da, ima da, mi-a nevzat, visat, se smises. Da, unda, mu usmin. Visat, isreba, pasuh, isprebuva, pa im cola perse, tunda, cimazera, ima șuele, mi disat, gulse, da, vei rachet, stau isak. Cu da, e se sari, da. Sahim ce pun, mi-e hedu samaz. Sahim ce pun, tu ar mi-e hedu, puli, Ac, patara finanțează, martlara e la parat. Special, ahciul da, ai da, ahciul lui, trebuie să arunci din nou. Titul mancanis, ahciul lui, bași, devs. Asi, sahe, obis, da, nișul lui, situație. Tu gada, hede, o tehla, biuget, rogor, harge, avende. Da, amin. Tu pune bisagne, da, mi-e bine, tu mai ceri sau tot. Unul mai salva, ti roller, la pe lângă, da, ca tu roller, ca ți-am mai bun, e resurse. Amit, abze, mai ești, erti, pirul, italga, iseti, un gaket, desro, mohtes, tlianat, dagigmarebis, da, ca procentis șed generu, da, e scos procesi, da, mereu, ovelțele, omul ta, mă sunt ovelțele, e foarte bine. Cel s-a rovit, idu, tragați, da, mă mulți, cu atunci, mi-aș fi arătat, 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 mi-aș f